არჩევნები 2016 ახალი სახეები ქართულ პოლიტიკაში თქვენ უყურებთ პოლიტიკურ სამკუთხედს მეგო ჩანაჭრები არის საღამოშვიდობისა დღევანდელი პოლიტიკური სამკუთხედის სტუმარი არის ცნობილი ადვოკატი ამჯერად უკვე გლდანის რაიონში მემარცხენე ალიანსის ერთ-ერთი მაჟორიტარობის კანდიდატი ხალბატონი ელზა ჯმუხაძე მოგესალმებით ხალბატონი მოგესალმებით ბატონო ბოჭკო და მოგილოცავთ ახალ ფორმატს ახალ რეალობას და ვისურვებდი რომ თავისუფალი სიტყვა ის მომდეს თქვენი სტუდიიდან. დიდი მადლობა. ხალბატონო ელზა კონკრეტულად სად იკრიტიკებს? აი ზუსტად მოგახსენებს ცოტა და აურდაურია სიტუაცია ახალმა რეალობამ და ამ ცვლილებებმა, როდესაც გადალაგება და გადმოლაგება მოხდა ოლქების საბოლოო ჯამში ჩამოყალიბდა გლდანის მეოცე საარჩევნო ოლქი და ეს მოიცავს ტერიტორიას ავჭალა, ზემო ავჭალა, ცენტროლიტი, წყალსადენი, ზაჰესის დასახლება პოლონიამდე, მაგრამ შემდეგ უკვე დიღმის ოლქში შედის, კონიაკის დასახლება, გლდანის ამიკრორაიონი და მეორე მიკრორაიონი. საკმაოდ დაარეული ეს არის ძიახ და აქ არის საკმაოდ მრავალფეროვანი ელექტორატი, დაწყებული სტანდარტული ამ უბნის მაცხოვრებლებიდან და ეს უბანი იყო ყოველთვის შეკრული, ყოველთვის ერთ ოჯახად გაერთიანებული უბანი კონიაკის დასახლებას მაქვს აპარკი სადაც მე სწავლობდი, ცხოვრობდი და გავატარე ჩემი ახალგაზრდობა და დღემდე მჭიდრო ურთიერთობა მაქვს და ასევე ბუნებრივია დანარჩენიც. აი რაღაცა გლდანის გამგეობის შენობა რომ არის. აი ამას რო გაცდებოდი, უკვე იგრძნობდი რომ სახლში იყავი. აი ესეთი სიტუაცია იყო და არ ვიცი ხა დღეს უკვე ცოტა შეიცვალა სიტუაცია, ძველი მოსახლეები ზოგი აღარ არის გამოიცვალაზე. საკმაოდ დიდი ელექტორატია. და საკმაოდ დიდი ელექტორატია თუ გავითვალისწინებთ იმას, რომ გლდანის ამიკრორაიონი და მეორე მიკრორაიონი, ეგრეთ წოდებული შაურმების ქუჩა, ეს კორპუსებია და საკმაოდ მრავალრიცხოვანი მოსახლეობა ცხოვრობს, ასევე ტოლმილთან რამდენიმე. ა, დევნილების. დიახ. ქალბატონო ელზა, თქვენ ხართ ცნობილი ჟურნალისტი. შემდეგ ჟურნალისტი, შემდეგ ადვოკატი, საკმაოდ სკანდალური და გახმაურებული საქმეების წარმატებული ადვოკატი. რამ გადაგეწყვეტინათ პოლიტიკაში მოსვლა? ისეთ რა არის დღეს იყო ჩემი წარდგენა მაჟორიტარ დეპუტატობის კანდიდატის სტატუსით გამოჩნდი დღეს პირველად. მადლობა. და ერთ-ერთი პირველი ეთერი არის ამ სტატუსით, რომელშიც მონაწილეობ დღეს მე. მე საზოგადოებრივ მოწყობილზე მეორე აქცენტი მქონდა გამოსვლა და სწორედ ასე დავიწყე, რომ ჩემი ახალი ეტაპი დაიწყო. ისეთ რა არის, ვიყავი ჟურნალისტი და მუშაობდი თითქმის. თუმცა ჟურნალისტები ყოფილები არ არის. ყოფილები არ არსებობენ მაგაში გეთანხმებით, იმიტომ რომ როგორც კი რაღაცა დრო ჩამივარდება ხელში, როდესაც არ მაქვს დასაწერი სარჩელი, საჩივარი და რაღაცა მოწყენილობა დაისადგურებს ხოლმე ჩემს ირგვლივ, მაშინვე ხელი გამიერბის რომ დავწერო რაღაც და აი მივლინებაში რომ არ არის სამოგზაუროდ ვარ ან სადღაც დასასვენებლად და იქ ჩემი არაფერი არ არის გასაკეთებელი, აი უკვე Facebook-ში აქტიური ეს ხდები სტატუსების ავტორი. ანუ წერა და ჟურნალისტობა ზოგადად მართლაც არ არსებობს ყოფილი და ძალიან კარგად მესმის ყველა ჟურნალისტის და მიყვარს ყველა ჟურნალისტი და ყველა გამოცემა და ყველა საინფორმაციო საშუალება. ჩემს სახლში მგონია თავი როდესაც მოვდივარ სტუდიაში, იმიტომ რომ ეს გავიარე. შემდეგ ანუ მე ვიმუშავე თავიდან მოამბეში. იმ დროს იყო საქართველოს ტელევიზიისა და რადიო მაუწყებლობის სახელმწიფო კომიტეტი და ერთადერთი ტელევიზია ქართულ სივრცეში და მოამბე იყო საინფორმაციო პროგრამა, რომელსაც უყურებდა ქვეყნის მოსახლეობის 100% დარწმუნებულად და იყვნენ ისეთი ერთგული მაყურებლებიც, რომლებიც აი ანაშვიდი იყო ოჯახში და გადიოდა ადამიანი თავდადებულად და მოამბეს უყურებდა. და ასეთი ჩემი ოჯახის წევრიც, ჩემი მამამთილი, როდესაც რაღაცა საიდან მე მომბუდა, უკვე ნიშნავდა იმას, რომ უნდა მოვუწუროს მომამბეს. სტუმრები რო ყავდა, ბუდეს მოვხდი და გავიდე და მომამბეს უყურებდა და შემოვიდა. ასეთი ეს ჩემ გამოდა ემართა თუ მანამდეც ასე იყო? არ ვიცი, მაგრამ ყოველ შემთხვევაში და ამაყი იყო, ამით რომ მე მუშაობდი მომამბეში. შემდეგ იყო ძალიან სკანდალური საქმეები და ცნობილი. აი სწორედ ერთ-ერთი სკანდალური საქმით წამოვედი.
დავტოვე მე ტელევიზია, სკანდალური სკანდალი მე არ მიკავშირდებოდა, სკანდალი კავშირდებოდა ერთ-ერთ ცნობილ ბიზნესმენს, რომელსაც დაბრალდა იმ პერიოდში ყაჩაღური ბანდის ორგანიზება, ეს გახდა ცნობილი ელიზიო მეგას ბრძოლა. და მე ამ ბიზნესმენს ძალიან კარგად ვიცნობდი და ყოველთვის ვაპროტესტებდი, რომ შეიძლება ბიზნესმენს დააბრალო თქვაც იქ რაღაცა საგადასახადოსთან რაღაცნო ყაჩაღური ბანდის ორგანიზება, ისეთი არაორდინალური, ისეთი საოცარი, მაგრამ თვითონ ისეთი ადამიანია, რომ რაღაცა სულ ესეთ უცნაურობებში ეხება. რა თქმა უნდა, ეს ბრძოლა დამთავრდა გამარჯვებით, გამართლებული იქნა თამაზელის ბარაშვილი პირდაპირ და ვიღავი მისი პრესსამსახური, ანუ მის დაცვაში დავდექი, ასე ვთქვათ, როგორც უფლებადამცველი და იმ პერიოდში მუშაობდი ტელევიზიის მოამბეში და ასეთი იყო ეგრეთ წოდებული რკინის კაცის ნება, მაშინ თარგამაძე იყო, რომ მოამბის ტელე ეთერში არანაირი დადებითი არ შეიძლებოდა გაჟღერებულიყო ამ კაცის მიმართ. და ამ დროს თამაზელის ბარაშვილი გახლდათ ერთ-ერთი კი არა ავტორი ეგრეთ წოდებული ექსპერიმენტის, რომელიც ძალაში შევიდა 8 თვე იმუშავა და რომელმაც ბიუჯეტს მოუტანა მილიონობით ლარი სიგარეტის ბიზნესიდან, იმ დროს როდესაც ამ ბიზნესიდან ალბათ 100,000 ლარიც არ შეიძლებოდა წლის მანძილზე. აი ეს კაცი იყო ბიზნესის გათეთრების მე ბაირახტრი და ერთ-ერთი პირველი. ანუ სამართლიანობასთან ბრძოლა. ბრძოლას შეწირა ამ ადამიანის რაღაც ერთი პერიოდი დაკარგა ამ ადამიანმა თავის მართლების მდგომარეობაში ჩადგა, რაც მოიგო ამ კაცმა და ვიყავი, ანუ მე თავიდან გავაპროტესტე შინაგანად, რამდენადაც ვიცნობდი ამ კაცს და ვიცოდი, რომ ეს ყაჩაღურ ბანდასთან მას არ შეიძლება და რამე კავშირი ქონოდა. და როდესაც ტელევიზიაში მე მაგალითად არსად არ მომიყოლია და ხამინდა მოყვე, როდესაც მე მომივიდა ინფორმაცია, რომ მერიოტში იყო დაჯილდოვება წლის საუკეთესო ბიზნესმენების, რომელიც გააკეთა ჯორჯიან ტაიმსმა. გახსოვთ ესე გაზეთი? ჯორჯიან ტაიმსი. გააკეთა წლის საუკეთესო ბიზნესმენებს შორის დასახელდა თამაზელის ბარაშვილი და ამ დროს ეს ადამიანი ჯდა იზოლატორში. და იქიდან გამოგზავნა წერილი და აქ ამ წერილში იყო ახსნილი, რომ ხალხო, მე ვიბრძვი იმისთვის, რომ გათეთრდეს ეს ბიზნესი, ბიუჯეტში შევიდეს კულტურული თანხა ამ ბიზნესიდან და ეს ბიუჯეტი მოხმარდეს ხალხს, ამისთვის ვიბრძვი და ამიტომაც დევნილიო, აი ეს ყოში ნარსი. ეს წერილი მე მქონდა ხელთი, იმიტომ რომ მე მის დამცველთა ერთ-ერთ პირველ რიგში ჩავდექი. და ეს ინფორმაცია მე მივიტანე მოამბეში. და დავნიშნე გადაღებაც ამ მერიოდში. მაგრამ მოხდა ისე, რომ ეხლა არ მინდა კოლეგა არის და ყოფილი ჟურნალისტები არ არსებობენ, როგორც თქვით, და არ მინდა ეხლა გვარი დავასახელო, მაგრამ ერთ-ერთმა ქალბატონმა შევიდი, გადაღებაზე მივდივარ, დანიშნულია დრო, რა თქმა უნდა ღონისძიება მნიშვნელოვანი იყო და ამ ღონისძიებას არ ჩააგდებდა მომავე, მაგრამ ავტორი წაშლილია, ჩაწერილია სხვა ავტორის გვარი ეს ამ ქალბატონის ინიციატივით. მე ეს ნუ ხა რომს გამეპროტესტებინა, მე არ შემიძლია ეს სკანდალები და ყირილი და ჭუბი. წავიდა გადამღები ჯგუფი თავის გზით და წავედი მე შემიძლით, იმიტომ რომ მოსაწოვი მქონდა. და იქ მოსულ ჟურნალისტებს ყველას დაურიგე, რა თქმა უნდა, ეს წერილი ქსეროასლები და ეს ყო ერთ-ერთი სკანდალური სიუჟეტი და ყველა პარამეტრით, ყველანაირი ლოგიკით საინფორმაციო გამოშვება უნდა დაწყებულიყო ამ სიუჟეტით. ჩვენ ვიცით ყველანი ჟურნალისტები, მეც ვარ თქვენთან ერთად და ასეთი სკანდალი, რომ ადამიანი წლის საუკეთესო ბიზნესმენი ციხიდან იწერება წერილს, მაგრამ აი ყველაფერი გაშუქდა და ისიც კი არ ვთქვამთ, რომ ნომინაციაში ამ ადამიანმა წლის საუკეთესო ბიზნესმენის სტატუსი არ საერთოდ არ ახსენეს. აი საერთოდ არ ახსენეს. აი ამან ისეთი პროტესტის გზრობა გამიჩინა. ეცით რა არის, მე ვარ ბუნებით ადამიანი, როდესაც მე მეხება რაიმე, მე ვიჩაგრები ვთქვათ, მე ვინმე ცდობ ჩემ შევიწროებას, მე არაკონფლიქტური ადამიანი ვარ და მარტივად შემიძლია გავეცალო იქ სადაც არასჯობს გასლაშობს, ეს ჩემთვის არის პირადად ჩემთვის, მაგრამ სადაც სხვას ეხება და სხვას ჩაგრავენ ან სხვას ავიწროვებენ და მას არ შეუძლია თავი დაიცვას და მე შემიძლია რამის გაკეთება, აი იქ უკვე ხდები აბსოლუტურად დაუნდობელი და გარდა ამისა სხვა სკანდალური საქმე. აი აქედან მინდა როგორ წამოვედით, ან მოვყვები, წამოვედი მე, შემდეგ ამ მომავედან დავტოვე დემონსტრატიულად
ასე ვთქვათ, დავწერე განცხადება, სადაც მიუთითე, რომ მე გახლავართ ვართ ბატონო შევქმენი ახალი საინფორმაციო სააგენტო, ვარამ სააგენტოს დირექტორი, აწი მე გავაკეთებთ თვითონ ნიუსებს, ამიტომ შევთავსებადად მიმაჩნია საზოგადოებრივ მოწყობაზე შემუშავება მეთქი და წამოვიდა. Და მოხდა ისე, რომ ჩემი კოლეგები ძალიან გულდაწყვეტილები იყვნენ და ვერ ვიტყვი, რომ თავმჯდომარეც ძალიან გახარებულიყო ამ ფაქტით. მე შენზე ძალიან დიდი გაქლები მქონდა, მინდოდა ყოფილიყავი ჩვენს გუნჩიო, მაგრამ შენ ესე აერჩე და წადი და დაიცალა თამაზელის პარაშვილი, სხვა გზა არ არის. მაგრამ საკითხი ესე იდგა, უკვე როცა გახმაურდა მე წერდი სტატიებს თავისუფალ პრესაში მის დასაცავად, იმიტომ რომ ტელესივრცე დახურულიყო ამ ადამიანისთვის, ასე დადგა საკითხი, აირჩიე ან იქით, ან აქეთ. მე აირჩიე და ჩემი წავიყვანე ერთი დაჩაგებული ადამიანის უფლებების დასაცავად. აი ამ საქმიდან ძალიან ახლოს მოვედი სასამართლომდე, იმიტომ რომ ყველა სასამართლო პროცესს ვესწრებოდი, ადვოკატებთან ერთად დამუშავდნენ ძალიან კარგი და ცნობილი ადვოკატები, მათ შორის ბატონი გოგმა გაბუნია, რომელიც ჩემი მასწავლებელი გახდა მომავალში, ჩემი მაესტრო. და სულ მეუბნებოდა, რომ ცუდი არ იქნებოდა შენ ადვოკატი ყოფილიყავი და რაღაცა მაშინ არ ვაქცევდი ამას ყურადღებას. და ძალიან ახლოს მივედი სასამართლოსთან, ძალიან ყოველ პროცესს ვესწრებოდი და ეს აღმოჩნდა ჩემს ახალი და საინტერესო სივრცე. შემდეგ ვისწავლე დამთავრე იურიდიული ფაკულტეტი და ჩავაბარე ადვოკატთა საკვალიფიკაციო გამოცდებს. სხვათა შორის გამოცდებს რომ ვაბარებდი, მაინდამაინც დიდი ეს არ მქონდა მოლოდინი, რომ მე ვიქნებოდი ადვოკატი, უბრალოდ მინდა და მიმეღო ქულების სახით შედეგები, რომ ვისწავლე, რა ვისწავლე. აი ეს შემაჯამებული და ახსნა რომ ბევრი გახმაურებული საქმე გამსვლელი გულაც მოვაგროვედა მასზე მეკიც და მივიღე საერთო სპეციალობის სპეციალიზაციის ადვოკატის სტატუსი და უცბად აღმოჩნდა რომ ბოლო ჩემი სამუშაო ადგილი იყო გაზეთი ალია და ვარ ახლა ალია ჟურნალისტი, აი ახლა სტატია მაგ დასაწერ და მიჭირავს ხოლმე ადვოკატის სერტიფიკატი და ვარ ადვოკატი. რა თქმა უნდა, ეს რაღაცა ძალიან დიდი იყო. შემდეგ რა თქმა უნდა, მოხდა ისე, რომ ყოველთვის არის ჩვენს რეალობაში ადამიანი, რომელსაც აქვს საჭიროება ყავდეს ადვოკატი, მაგრამ არ აქვს საამისო სახსრები. საკმაოდ ძვირი ადვოკატის და კვალიფიციური ადვოკატის მომსახურება. აი სწორედ ესეთი ადამიანები, რომლებიც ჩემ გვერდში იყვნენ, ჰქონდათ პრობლემა სასამართლოში წარმომადგენლობის და არ ჰქონდათ საშუალება და ეკირეობინათ ადვოკატი და მე რამდენადაც ახალი მოსული ვიყავი ამ სფეროში, არა იმიტომ რომ რაიმე არ ვიცოდი, უბრალოდ პრაქტიკა სხვა საჭიროა და აუცილებელი, უფასოდ თითქმის მთელი წელი არა გამოვდიოდი პროცესებზე, უფასოდ გამოვდიოდი პროცესებზე და თანდათან პრაქტიკაში სწავლობდი იმას, რაც ვიცოდი თეორიულად და რა ვიცი, საბოლოო ჯამში მე ერთმა მეორე მოიყვანა, მეორე მესამე და საბოლოო ჯამში ჩამოყალიბდი ადვოკატად. არ გავჩერებულ ვარ პრაქტიკულად ერთი დღეც კი, მე მაშემდეგ რაც ალიაში ბოლო ინფორმაცია, თუმცა თქვენი სტატიები იბეჭდება ხშირად მედია საშუალებებში, სხვა და ახლა უკვე იბეჭდება რესპონდენტი ვარ ამ საშუალებებში. რესპონდენტი, მაგრამ სხვა შორს ესეთი ჟურნალისტური გამოძიებები ფაქტიურად დე ფაქტობრივად დიდებოდა თქვენი ბოლო პერიოდში საკითხული ბოლო. ეს უკვე კი, ჩემი საადვოკატო პრაქტიკიდან გამომდინარე, როდესაც ჟურნალისტი მეკითხებოდა რა ხდება, როგორია ჩვენი რეალობა, აბა პროკურატურა როგორ მუშაობს, აქედან გამომდინარე მომიყოლია ბევრი ესეთი ხმაურიანი საქმე და მქონია ბრიფინგიც და გამოსვლაც ამ ადამიანების უფლებების დასაცავად. თუმცა ეს ჩემი გამოსვლები არის იმისი ძალიან მცირე ნაწილი, რა საქმეების მიწარმოებია და ყოველთვის ადვოკატი შეზღუდულია და შემოჭილია თავისი კლიენტის, ვიტყვი პირდაპირ ასე ქვია კლიენტის ინტერესებით. არის ზოგიერთ შემთხვევაში ადამიანი, რომელსაც არ უნდა რომ ისი საქმე გახმაურდეს და მე არ მაქვს უფლება რომ თუნდაც იმიტომ რომ ის საქმე ძალიან საინტერესოა, მე ამის შესახებ ჟურნალისტებს ვესაუბრო. ამის შესახებ დავალება უნდა მივიღო ჩემი დასაცავი პირისაგან. სანამ გადავალთ იმ თემამდე, რომ თქვენ პოლიტიკაში ხართ. საინტერესოა პოლიტიკური ფონი ქვეყანაში, სხვადასხვა პარტიები. როგორია? როგორი ფონია საქართველოს წინასაარჩევნო დღეისათვის? წინასაარჩევნო ფონი, ну ეხლა რომ ვთქვათ, რომ ძალიან ესეთი ერთფეროვანია, ვერ ვიტყვით, არის მრავალფეროვანი, რაც ცუდი არ არის, მაგრამ თავადა ეს სიტუაცია და მოქმედი კანონმდებლობა, ეს მე გულისხმობ საარჩევნო კანონმდებლობას, არიძლევა ყველა საარჩევნო სუბიექტისათვის თანაბარი საეთერო დროის
ჰქონის საშუალებას. მე გულისხმობ რას? კი ბატონო, კი საზოგადოებრივი მოწყობილს ეკავს ჩვენს ტრიბუნა და ვიტერებთ ამ ტრიბუნას, მაგრამ როდესაც საუბარი არის დიდ ტოკ შოუებზე, ყურებად რეიტინგულ ტელევიზიებში, იქ აი ესე ჩამონათვალში, ესე პირდაპირ ხაზგასმით ამბობენ, რომ ყველაზე ცნობილი პარტიები, ყველაზე რეიტინგული პარტიები ხუთეული და ესე იგი ეს თითქოს გამოდის, რომ წინასწარ მოსახლეობის ზომბირება ხდება, რომ იცით რა, დანარჩენი პარტიები არც არის ანგარიში ჩასაგდები, აი ხალხო არჩევანი ამ პარტიებს შორის უნდა გააკეთო. იცით რა არის? მოსახლეობის გადასაწყვეტია, რაც არ უნდა ახალგაზრდა პარტია იყოს, რაც არ უნდა გუშინ მოსული პოლიტიკოსი იყოს, მოსახლეობის გადასაწყვეტია, ხო ეს არის არჩევნების არსი. ამიტომ ესეთი დიფერენცირება და დისკრიმინაციო მდგომარეობაში რომელიმე საარჩევნო სუბიექტის ჩაყენება ნამდვილად არ მეტყველებს იმაზე, როდესაც ტელევიზია აცხადებს, რომ ის არის თავისუფალი სიტყვის მებაიდაქტრე, მან ესეთი დიფერენცირება არ უნდა მოახდინოს და მისთვის სულ ერთი უნდა იყოს საარჩევნო სუბიექტი, ვთქვათ, მართველი პარტია იქნება, ყველაზე დიდი ოპოზიციური პარტია იქნება, თუ მასზე პატარა და გუშინ შექმნილი. ეს თანაბრადული უნდა მიკერძოებას შეიძლება. ხო და აი მაშინ როდესაც ბატონო ხო, როდესაც მიკერძოებაზეა ლაპარაკი, ეს მიკერძოება აშკარა არის, მაშინ ეს ხმამაღალი განცხადებები იმაზე, რომ ჩვენ ვართ თავისუფალი სიტყვის დამცავები, ცოტა სასაცილო ჟღერს ჩემს თვალში. ასე რომ ეს პოლიტიკური სპექტრი საკმაოდ მრავალფეროვანია, ვიყოდი, მაგრამ ცით რა არის, აი ამ სიჭრელეს ახლავს იმ ამბების სიჭრელეც, რაც აი ამ პოლიტიკური პარტიების მიღმა მათი გავლილი ცხოვრებიდან დგას და ეს ძალიან დიდი ინფორმაცია ამ მომხრეებისთვის და ძალიან დიდი არჩევანის წინაშე დგას არ მოსახლეობა და დიდი დილემის წინაშე დგას, იმიტომ რომ აგერ ერთი გიმტკიცებს, რომ მე დავიწყე და არ დამამთავრებინესო, მეორე გიმტკიცებს დამაცადე, კიდე დავამთავრებ საქმეებსო და ასე შემდეგ. ეს ორი კოჰაბიტირებული ძალა ერთმანეთში ის ხო იქნებიან სადაცამდეა პოტირება ორხმაში, მე არა, მეჩვენება რომ კარგადაც მღერიან დიდი ხანი ახლა. გირჩი ბანი მე მარტო. ესენი ბეკ ისინი არიან ვოკალები. ანუ ეს რაღაცა ორი ისეთი არის, წარმოდგენა არის. და აი მაგალითად ნამდვილი ხმა ამომრჩევლის რომელს ესმის? დღეს ვისაც ჰქონდა საშუალება ემოქმედა, რაიმე ზეგავლენა მოეხდინა პოლიტიკურ პროცესებზე და მათ არაფერი გაუკეთებიათ, პრაქტიკულად არაფერი გაუკეთებიათ, ყოფნით იმდენი გამბედაობა, რომ კიდევ გვითხრანოთ, კიდე დამაცადეთო და მე არ ვიცი, მე ვერ გავუკეთებდი მათ ადგილას, აი ესეთი ხალხი განცხადებების გამო. ხო ეს გვაცალებ ბატონო. თანამედროვე პოლიტიკაში ძველი მოსკვა რამგანა პირა? პოლიტიკაში თუ და რატომ მემარცხენე არის? აი მაგასაც მოგახსენებ. ეხლა თუ გავიხსენებ ბატონო გოჩა, რაც მე მოუყევი, ახსენე პოლიტიკაში. ეს პოლიტიკაში ხართ ახლა ამ წუთში, რომ მეყავთ პოლიტიკური ток-შოუ, ასე რომ ჟურნალისტი, რომელიც მუშაობს საზოგადოებრივ თემებზე, პოლიტიკურ თემებზე, ის არის სულ პოლიტიკაში და ეს პოლიტიკოსები ახლა დღეს რო არიან სხვადასხვა პოზიციებზე, ზოგერთი შემიძლია თქვა, ჩემ ხელში გაიზარდა და ის რომ მოვიდა და პირველ ნავიჯებს რომ დგამდა და ინტერვიუს რომ წერდა და რომ ეშლებოდა და ვაიმერი და ეს რა დამემართა და დამაცადე და მოდი ხა თავი და მეც ყავს ესეთი რესპონდენტები, რომლებიც ხო და ესენი კადრებიც არსებობს, ჩანაწერებიც მაქვს ჩემი შენახული, არასოდეს არ მიკადრია ხოლმე ესეთი, თუნდაც კადრები გამოვაქვეყნო ან ჩანაწერი გამოვიყენო, სადაც ჩანს რომ ის ჩვეულებრივი მოკვდავი იყო და უცბად ისკვება და გახდა არ ვიცი რატომ და როგორ, ну ალბათ რაღაცების გამო დღეს ცნობილი ადამიანი. ვარ პოლიტიკაში. აი ესე ვარ პოლიტიკაში და ვთქვათ შეხებაში პოლიტიკასთან, მთელი ჩემი ცხოვრება არის და ყველაზე სასაცილო რა არის იცით. ეხლა რო ვადევნებ თვალს, მე ვიყავი მეცხრე კლასში, როდესაც იყო ქართული თეატრის 100 წლისთავი. და თელს აღარ ვიცი საქართველოს მასშტაბით იყო თუ არა, მაგრამ თბილისის სკოლების მასშტაბით გამოცხადდა ერთი თემა, რომელიც უნდა დაეწერა ყველა სკოლას და იქ იყო კონკურსი. და თემის სათაური იყო თეატრი და ცხოვრება. და მე დავწერე რომ ეს ჩვენი ცხოვრება არის თეატრი, ჩვენ გვაქვს ყოველას ნიღბები და ვთამაშობ ბედნიერ და გაღიმებულ ადამიანებს, მაშინ როდესაც ჩვენს უკან უამრავი ტკივილი და ტრაგედია დგას მეთქი. და ახლა ეს აღი შეულებრივად შეიძლება აღიქვას უნდა, მაგრამ გაგარია კომუნისტების დროს 1977 წელს
ეს იყო დიდი განაცხადი მეცხრე კლასელი ბავშვისაგან. კი, ახლა. და აქ მოთურმე დედა ჩემი დაუბარებიათ, мама ჩემი დაუბარებიათ სკოლაში. ეს ბავშვი ამ აზრებს სადისმენს, რატომ, რატო ფიქრობს ესე, რომ საბჭოთა ადამიანი არის უბედური და რაღაცა ნიღბის ქვეშ მალავს თავის ცრემლებს და ასე შემდეგ და ეხა ჩვენ უზრუნყოფთ იმას, რომ მოვიტანთ ფურცლებს, სადაც ეს თავიდან დაწერს ამ თემას და ასე შემდეგ. დედა ჩემს მეუღლეს ძალიან გონებრული გადაწყვეტილება ეს მერე გავიგე, რომ მე არ გირჩევთო, რომ მას ეს უთხრათო, რომ ეს თემა ამიტომ არის დაწუნებული. დაანებეთ თავი, საერთოდ უნდა გაუშვებთ კონკურსზე ამ თემას, თუ პრობლემები იქნებაო, კი ბატონო, გასაგებია, მაგრამ ის რომ თქვენ ახლა ეს ბავშვი მოიყვანოთ და უთხრათ, რომ ეს ჩვენ არ მოგწონს და ეს საიდან მოიტანე და მოდი ხა დაწერე რა ბედნიერია საბჭოთა ადამიანი, ეს ამას არ გააკეთებს და უარეს ჩაიდენს უდა. აი ეს უარესი რა იქნება, მე უკვე არ ვიცი. ეს მეანიშნებს რომ თქვენი ყავით ყოველთვის თავისუფალი. აი თავისუფალი და მებრძოლიც. თავისუფალი, მებრძოლი ელზა ჯიმუხაძე აღმოჩნდა მემარცხენე არეალში. რატომ მემარცხენე არეალში? აი ამჩევი გავლენილი ცხოვრების გზაზე არაერთი შემოთავაზებაც იყო. მე მახსოვს, რომ თქვენ წინასაარჩევნო 2012-ამდე აქტიურად ჩართული იყავით ქართული ოცნების მხარდან წერებში. არა, ვერ ვიტყოდი ამას, ვერანაირ არა, ამას არ დაასტურებ, არა. 2012 წლამდე მე ვიყავ ჩვეულებრივი ადვოკატი და მუშაობდი ჩემს საქმეს ვაკეთებდი, მყავდა როგორც სამოქალაქო ადმინისტრაციული ასევე სისხლის საქმეების კლიენტები და ერთ-ერთი კლიენტი იყო ჩემი თამაზელის ბარაშვილი, რომელიც დააკავეს 2010 წლის 5 ივლისს და დასდეს ბრალად ქრთამის მიცემა და კომერციულ მოსყიდვაში მონაწილეობა. თავის ოჯახის წევრებთან ერთად, თავის რძალთან, თავის მძახალთან და შვილის ნათილიასთან ერთად 4 ადამიანი 4-ვე დაცვაში ვიყავი. და ასე დავტოვე და მას შემდეგ გირაოში გამოვიდა, ნუ აი მეტი გამოსავალი არისო. გირაოში უფარდეს 6 მილიონი ლარი და 2011 წელს მე გარდამეცვალა მეუღლე, მქონდა ძალიან ძიმე პერიოდი და საერთოდ საქმეებიც აღარ მქონდა აღებული, ვიყავი ჩემთვის ასე ვთქვათ და მქონდა ეს ჩემი პირადი ძალიან ძიმე პერიოდი. აქედან გამომდინარე, მე არავითარ მეოცნებებთან და არავითარ პარტიებთან, თუმცა იყო რაღაცა ესეთი რაღაც შეხვედრები მქონდა, სადაც მე იყო ლაპარაკი, რომ აი მოდის რაღაც პოლიტიკური ძალა, რომელსაც ჭირდება გონივი ადვოკატები, აი რაღაცა მინიშნებები და მე ყოველას ვუთხარი, რომ იცით რა ძალიან ვთქვით, მე მაქვს პერიოდი, როდესაც უნდა გავჩერდე ცოტახანი დავისვენო და აი ესე უცბად მოვიდა 2012 წელი და აღმოჩნდა ახალი რეალობის. და აქ აღმოჩნდა ისე ჩართული ამ პოლიტიკურ სიტუაციებში, როგორც ადვოკატი, თუმცა მიწევდა ბერჯერ პოლიტიკური განცხადებების გაკეთება იმ საქმეებიდან გამომდინარე, რომელიც დაიძრა და ვეღარ დაიძრა, ან საერთოდაც არ დაიძრა და შედეგი არ დადგა. ყველა საქმესა ვერ ვთქვით. ტენის ბარაშვილი თავისუფალია, გამართლებულია, 6 მილიონი დაბრუნებულია, რა თქმა უნდა, ეს გაკეთდა, მაგრამ არის საქმეები, მაგალითად იგივე ჩამორთმეული ქონებების საკითხი, 4 წელი ხდება, აქვს განცხადება, მე როგორც ადვოკატ შეტანილი და აი რაღაცა ღოღიალით დღემდე შედეგი არ დამდგარა. და ასე მიწევდა პოლიტიკური განცხადების გაკეთება. რაც შეეხება მემარცხენე ალიანსს, მემარცხენე ალიანსში მე მართალია სამი წელია შეიქმნა ეს პარტია და ვიღაცის თვალში შეიძლება ძალიან პატარა ასაკის პარტია იყოს, მაგრამ გარდა გვაუწყდეს, რომ ეს პარტია შექმნეს 20 წლიანი ძალიან დიდი პოლიტიკური გამოცდილების მქონე ადამიანებმა, როგორებიც გახლავენ ამ პარტიის ლიდერები და ეს ადამიანები ჩემთვის ჯერ კიდე ჟურნალისტობის პერიოდიდან კარგად არიან ცნობილი, როდესაც იცნობ ადამიანს, ყოველთვის თვალსადევრი მის პოლიტიკურ კარიერას და ყოველთვის ვიცოდი, რას აკეთებდნენ იქ, სადაც იყვნენ, რატომ წამოვიდნენ იქიდან, საიდანაც წამოვიდნენ და ეს ყველა მიცის, რომ იყო ლეიბორისტული პარტია და ვერაპატიეს ადამიანებმა ამ პარტიის ლიდერს გამყიდველობა და ღალატი მოდი პირდაპირ ვთქვათ. და ეს იყო მათთვის შოკი და დატოვეს საერთოდ პოლიტიკა. დატოვეს, იმდენად შოკირებულები იყვნენ. შემდეგ უკვე როდესაც შეხედეს, რომ აი ამ პოლიტიკურ ველზე დარჩა ძალა, რომელმაც მათ თვალწინ ჩაიდინა დანაშაული პრაქტიკულად და გაყიდა ის ინტერესები, ის ნდობა გაყიდა, რომელსაც მათ ლეიბორისტულ პარტიას ხალხი უცხადებდა მხარდაჭერას და ჰყავდა ელექტორატი და ამ დროს აღმოჩნდა რომ ყველი ლიდერი, აბატონო,
ეხლა წავს ალბათ. ხავს რატომაც არა რუსთავი ორზე იქ სადაც დღე და დღეშოა შალვანათელაშვილი იყო რუსთავი ორის ლანძღვაში და ამბობდა რომ ჰიტლერს რომ არ ქონოდა ესა ქონოდა რუსთავი ორიო დღემდე არ ეწოდინებოდა გერმანიას ომი რომ აქვს წაგებული ასეთი დეზინფორმატორია რუსთავი ორიო და დღეს ამ დეზინფორმაციულ მე არ უწოდებ რუსთავი ორის დეზინფორმატორს ეს შალვანათელაშვილი აცხადებდა და დღეს რუსთავი ორის სახეა და ნიკა ვარამი განაცხადა რომ მე სიამოვნებით გადავეწერებოდი დუშეთში და შალვა ნათელაშვილს მივცემთ ხმასო გადაეწეროს და მისცეს ხმა კი არა რაც უნდა ის მისცეს არ არის პრობლემა მაგრამ მე ვლაპარაკობ იმას რომ როდესაც პოლიტიკური ძალა ანუ მე პოლიტიკურ ძალა და მოვიაზრებ იმ ხალხს ვისთანაც მე დღეს ვარ აი ეს ბირთვი დაინახავს რომ ასეთი ნდობა აქვს ელექტორატი თუნდაც 10 კაცი გენდობოდეს და ეს არისო 10 კაცი იმიტომ რომ ჩვენ გვახსოვს რომ საკრებულოს არჩევნები პრაქტიკულად მოგებული ხონდა ლეიბორისტულ პარტიას და გადააბარა ნაციონალებს და მიშელს აი აი არ ვიცი მიხკიდა ჩააბარა აჩუქა არ მაინტერესებს ფაქტი სახეზია ხო აქედან გამომდინარე ეს ადამიანები იყვნენ შოკირებული იმით რომ აი ამ ხალხის ნდობა როგორ შეიძლება აი ესეც უბრალოდ გამოიყენო ხალხს უდომებოდა ნაციონალური მოძრაობა მისცემდა ხმას ნაციონალურ მოძრაობას ხო მართალია და შენ მე ეს ჩემი ხმები რომ მოხვეტე ესე იმასავით ხურჯინით და მიართვი იმას ვინც მე არ მინდოდა ეს არის ღალატი ხო და ამაში კიდევ რაც ინტერესები გაგაჩნდა თუმცა ხალხ ბონირებას ვერ გავიწევთ მაგრამ არის ასეთი ლეიბორისტული პარტიის წარმომადგენლები ამას ყოველგვარად ხსნიან და მე არ ვიცი ისინი როგორ იქით მემარცხენე ალიანსის წარმომადგენლებს მოიხსენიებენ როგორც მოღალატეებს აჰა გენოცოლე ეხლა საქმე რაშია იმ დროს როდესაც ეს გაყოფა მოხდა გაყოფა კი არ მოხდა მთელი ბირთვი პოლიტიკური პოლიცაბჭო ადგა და წამოვიდა და დარჩა ბატონი შალვა ნათელაშვილი ბატონი გუგავას ამარა იმიტომ რომ ბატონი გუგავა ყველა მიიცით რომ ბატონი ბელას ნათისავია და ნუ ეხლა არ ვიცი რატომ ნუ მისი არჩევანი იყო მთელი პოლიტიკური ბირთვი წამოვიდა და როცა ამდენი ადამიანი მოდის ესე არ ხდება შეიძლება წავიდეს პარტიიდან ერთი ადამიანი ორი ადამიანი ვიღაცა გაჩერდეს საერთოდ არ იყოს პოლიტიკაში როცა მთელი ბირთვი ფტოვებს აქ კატასტროფა არის მაგრამ ამაზე ლაპარაკი არიყო და ჩემი ინფორმაციით არიყო მხოლოდ და მხოლოდ იმიტომ რომ ეს ხალხი ისევ გაუფრთხილდა აი იმ ხალხს იმ ხალხის განწყობას ამდენი ნამუშევარი აი ეს ლეიბორისტული პარტია ყოველას რო ახსოვდა რო იყო მშრომელების ინტერესების დამცავი და ასე შემდეგ აი ესე მარტივად გასალანძღი ამ ხალხის მხრიდან ეხლა რომ ამბობ ლიდერზე რაღაცას გასაგებია რომ ამ ლიდერის უკან მოიაზრება პარტია და იცი აი პარტია რომლის რიგებში ციდექი და რომლის დროშის ქვეშაც იბრძოდი შენთვის როგორც კეთილსინდისიერი პატიოსანი და ერთგული ადამიანისთვის ასე ადვილად გასალანძღი ვერ იქნება ამიტომ ისინი საერთოდ წავიდნენ პოლიტიკიდან გარკვეული პერიოდი. მაგრამ შემდეგ როცა დაიჯერა ბატონმა შალვა ნათელაშვილმა, რომ ესენი მართლა წავიდნენ და თავი დამანებეცო, აი გავიდა დღეები, წლები და მერე დაიწყო აქტიურობა მათ ანუ ამის შესახებ პირადად მათთან ვისაუბრებ. გასაგებია და შეიქმნა 3 წლის წინ დიახაც შეიქმნა პოლიტიკური ძალა მემარცხენე ალიანსი, სადაც აი ეს ადამიანები გაერთიანდნენ. დაიკავეს ძალიან კარგი ნიშა მემარცხენე ცენტრისტული, ანუ ეს არის ორიენტირებული ბატონო ადამიანის უფლებების დაცვაზე, სოციალურ პრობლემებზე და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, როგორც არის ცნობილი და ჩემთვის ეს გადაწყვეტილება იყო ჯერ მარტივი, იმიტომ რომ მათ შემოთავაზეს იურიდიული დეპარტამენტის ხელმძღვანელობა, რაც იმას მოიცავდა, რომ პარტია მუდმივად მუშაობდა გარკვეულ საკანონმდებლო წინადადებებზე. და ეს წინადადებები უნდა ყოფილიყო გამართული იურიდიულად და მათ ჩამაბარეს ეს საქმე. მე და ჩვენ საკმაოდ სერიოზული საკანონმდებლო წინადადებები შევიტანეთ და ვარეგისტრირეთ, ზოგი დავიდა, ზოგზე უარი გვეთქვა, ზოგი განხილვის პროცესში დავტოვეთ და მოведით ამ რეალობამდე საკმაოდ სერიოზული და სხვა შორის აი ეს მიწასთან დაკავშირებული დღეს რო რიგები დგას საჯარო რეესტრში, ეს ცვლილებები საჯარო რეესტრში სახელმწიფო კანონში პირდაპირ და თამამად შემეძლო თქვა, იმიტომ რომ არსებობს ამის შესახებ ჩანაწერები, რომ ჩვენ მე და პატა ჯიბლაძის ბრიფინგზე გაჟღერებული ყველა პუნქტი გაითვალისწინა ხელისუფლებამ და ყველა პუნქტი შეიტანა ცვლილების სახით.
ამ საჯარო რეესტრის შესახებ კანონში და დღეს მოსახლეობას მიეცა საშუალება დაირეგისტრირონ ის მიწები, რომელსაც ისინი ვერ ირეგისტრირებდნენ იმის გამო, რომ არ ქონდათ სამისო თანხები და ეს თანხები საჭირო იყო აზომითი ნახაზებისათვის, ასევე საჭირო იყო რეგისტრაციისათვის და კიდევ დაკარგული და განადგურებული დოკუმენტების მოსაძიებლად. ეს ყველაფერი აესე აიღო და კოპი პეისტით გადაიტანა ხელისუფლებამ თავის მისასალმებელი გააკეთა. ჩვენ მივესალმეთ კიდეც, მივესალმეთ, თუმცა გულ დასაწყვეტია რომ თავად ხელისუფლება შეეძლო ეს ესეთი ჯენტლმენურად ეთქვა რომ იცით რა, ჩვენ ვითვალისწინებთ მემარცხენე ალიანსის წინადადებებს, იმიტომ რომ ეს არ იყო ჩვენი მხოლოდ ათეხილი ხმაური თქვათ და გაპროტესტება, ეს იყო ჩვენი ჩამოყალიბებული პუნქტობრივად გაწერილი პრობლემები, რაც მოყვებოდა იმ კანონპროექტის ისეთი სახით გასვლას, როგორიც ის იყო და პუნქტობრივად ჰქონდა დასაბუთებული, რატომ არ შეიძლებოდა ამის გაკეთება და რა უნდა გაეკეთებინათ. აი ესე მარტივად აიღეს და გადაიტანეს შემდეგ უკვე კანონპროექტში. კი ბატონო, გასაგებია, ძალიან კარგია, ჩვენი მიზანი არის რომ საქმე გაკეთდეს პირველში, მაგრამ ეს მე მინდა რომ დამკვიდროთ ეს ქართულ პოლიტიკურ ველზე ისეთი თამაშის წესები და კულტურა, როდესაც იცით რა არის, მე არავარ მომხრე, თქვათ მე ვარ ახლა მემარცხენე ალიანსის წარმომადგენელი და თქვათ ვარ პარლამენტარი, ხო? წარმოვიდგინოთ ასეთი რეალობა, რაც არ მგონია რომ იყოს ძალიან დაუჯერებელი, იმიტომ რომ ჩემს არჩევნულ ოლქში უამრავი ადამიანი მიცნობს და მათი მხარდაჭერის დიდი იმედი მაქვს. და მოვიდა კანონპროექტი, რომელიც დაუშვათ შემოიტანა პრინციპულად რომ არ ვეთანხმები ისეთმა პოლიტიკურმა ძალამ, მაგრამ არის კარგი. წავიკითხებ, იურისტი ვარ და ხვდები რომ ეს კარგს მოუტანს ქვეყანას. არავითარი ძალა არ შემაჩერებს რომ მივცე ამ კანონპროექტს ხმა. არ შემიძლია, არ შემიძლია მე აი ესე გუნდი წავიდა, გუნდი მოვიდა, გუნდი გაჩერდა. ასე ვერ მუშაო. და ჩვენ არავინ არა ვართ ასეთები. ამ პოლიტიკურ პარტიაში სრული დემოკრატია და არა გვაქვს ეს დიქტატურა, რომ ეხლა მე შენ რომ გეტყვი, ესე უნდა თქვა და თუ არ გეტყვი, არ უნდა თქვა. ესეთი რასპირდები? თავისუფალი ადამიანები ვარ მე, ჩემი ბუნები, მომწონს ერთგული და პატიოსანი ადამიანები. და სწორედ ესეთი ხალხი ვიპოვე მემარცხენე ალიანსში და როდესაც მათ იმის შემდეგ რაც ვიყავი მათი იურიდიული დეპარტამენტის ხელმძღვანელი და მათთან ერთად რაღაც აქტივობები მქონდა და როდესაც შემომთავაზეს რომ მე უნდა ყოფილიყავი მათი პარტიული სიის სიაშიც და უნდა ყოფილიყავი მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატიც, მე დიდი სიამოვნებით მივიღე ეს შეთავაზება. რას პირდებით ამორჩევას? დედანის ამორჩევას? ეს ისეთი უბრები ჩამოთვალეთ. კი, ძალიან საინტერესო უბრები. მე მინდა ახლა კიდევ ერთხელ ხაზი გაოცვა, იცით, აი ამ დაყოფამ თვითონ მოსახლეობამ არის ის ვის მეკუთვნება, იმიტომ რომ აი თქვა ზახისის მოსახლეობა ნაწილი მეკუთვნება დიღომს, საარჩენო ოლქის მიხედვით ნაწილი მოგვეკუთვნება ჩვენ აქეთ ავჭალას, ასე თქვა. ავჭალას ვამბობთ ჭყალებში და მიგულისმება ავჭალა, თქვა იქ ლიბანის ქუჩა ბოლომდე, იქით ავჭალის ბოლომდე ცენტროლიტის დასახლება, წყალსადენის დასახლება, ზახისის ნაწილი, კონიაკის დასახლება, აი აქ განთავსებული დევნილთა დასახლებები და ასევე გდანის ამ მიკრორაიონი და მეორე მიკრორაიონი. აი ეს არის ჩვენი საარჩევნო ოლქი. და რას პირდებით? იცით რა არის? მე მგონი აღარავინ უნდა აკადროს თავის ამომრჩეველს ის რომ მას აქვს მოკლე მეხსიერება. რას გულისხმობ ამაში? ჩვენ ძალიან ცოტად რომ გავიდა საიმისოდ რომ დაგვავიწყდეს რა იყო. ძალიან გონიერები ვარ საიმისოდ რომ შევაფასოთ რა არის ახლა დღეს ამ წუთში. ანუ მე უკვე ორ პოლიტიკურ ძალას პრაქტიკულად ვაფასებ ამ მიმართულებით რომ ეს აღარ უნდა ამორჩევოს. მე არ ვამბობ 100%-იან მონაცემებით ამას, რა თქმა უნდა, ყველა თავისი არჩევანი აქვს, მაგრამ უმეტესობა, როდესაც გვაქვს შეხვედრები მოსახლეობასთან და გვაქვს შეხვედრები არიან აი აბსოლუტურად შეურაცხყოფილების კი იმ ფაქტით, რომ ადამიანმა რომელმაც გამოგვატარა საშინელი 9 წელიწადი, არ მიყვარს ეს სიტყვა, მაგრამ რა გავაკეთოთ, არის ეს ფაქტი. ის კიდე მოდის და კარზე მიკაპონებს და მეუბნება ხმა მომეცი, აი ძლივს ვიკავებ თავს, რომ რამე არ უთხრა. არის ეს ფაქტორი. არსებობს ეს ფაქტორი. არსებობს ფაქტორი, რომ მოსახლეობა გაღიზიანებული ამ ხელისუფლების რომისაგან молодინი იყო, უზარმაზარი молодინი იყო, რომ დასრულდებო არათუნ მარტო ჩვენ ახლა გამადლია, რომ დასრულდა ცემა, ტყეპა და ტერორი. ეს დასრულდა და კიდეც უნდა დასრულებულიყო, მაგრამ რო გრძელდება სულის სტაგნაცია,
მერე. აი მერე რო გამлахეს და რო დამალილავეს და შე რო გააჩერე ვინც გამлахა. ეხლა ეს დალილავებული რომ აქ მომირჩინე არ შეიძლება? დავჩი დალილავებული. ასე გამოვიდა. 4 წელი მეუბნებიან რომ შეურიგდი იმას რომ ესენიც უნდა იყვნენ ჩვენს გვერდითო. აი ვინ უნდა იყვნენ? კი ბატონო, იყვნენ, მაგრამ რომ არისვენებენ და კიდევ უარესებ. ხო და ამიტომ არისვენებენ, შემოკარგო რომ არ მიიღეს შესაბამისი და ადეკვატური პასუხი. არც ერთ დონეზე. აქედან გამომდინარე, მოსახლეობა არის საკმაოდ დაბნეული. დაბნეული და აი საშიში არის ეს დაბნეულობა. აი არც ერთი რომ მინდა, არც მეორე რომ მინდა, აი მესამე ვინ უნდა იყოს? აქ უკვე რამდენიმე სუბიექტია და ეხლა ეს რამდენიმე სუბიექტი კარგად თუ დაუბრუნდებით, საიდან მომდინარეობს და როგორი ფესვები აქვს და სად ვისად აქვს ახლობლობა და მეგობრობა, აქედან გამომდინარე დასკვნების გაკეთება ძალიან მარტივია. მე ვფიქრობ ერთადერთი მემარცხენე ალიანსი თავისი საარჩევნო სხვა შორის ნომერი ამოგვივიდა არაჩვეულებრივი 25. 25 წელია საქართველოს არის დამოუკიდებელი. სიმბოლურია. აი 25-ს დეკემბერს აქ ქრისტე იშვა და დეკემბერი. თუმცა ყველა ამბობს. 25 რაღაცა ძალიან მეციფრია. ვისაც ამოვიდა ეს ნომრები, სხვადასხვა ნომრები, ყველა სხვადასხვა ახსნა აქ და არა, აი ხო ვიცით პოზიტიურად არის. პოზიტიურია ძალიან, იცით რა არის? 2 არის და 5-იანი, აი ესეც რომ მოაბრუნო მაინც ოზე. ანუ გესმით, ნუმეროლოგიაში ვინც ჭაფედულია, 7-იანი არაჩვეულებრივი ციფრია. ნუ ახლა ასეთ სიმბოლიკებს თავი დავანებოთ, ძალიან გაგვეხარდა რომ გავარ 25 ნომერი და ხახო, თქვენც გეუბნებით რომ 25 ნომრი შემოხაზვით, ნამდვილად გაიხარეთ თქვენს პატივცემულებო, იმიტომ რომ ეს არის ძალა, რომელიც პირდება ხალხს. რაც. ყველა ისე დაპირებას, რომელიც შესრულებადია. ანუ რა დაპირებებზეა საუბარი? გაქვთ თუ არა უკვე პროგრამა? კი, პროგრამა რა თქმა უნდა გვაქვს, რა თქმა უნდა გვაქვს პროგრამა. ეს ფორმატი რა არ გულისხმობს ახლა ამ პროგრამაზე დეტალურ საუბარს, მაგრამ მე ვიცი რომ აუცილებლად იქნება ჩვენი ერთ-ერთი პრიორიტეტი სტუდენტები, რომლებმაც თავიანთი უსახსრობის გამო მიატოვეს სწავლა და მათ შორის ალბათ ბევრი ძალიან ნიჭიერი, მე არ ვთქვი ხმამაღალ სიტყვას გენიოსი, მაგრამ რატომაც არა შეიძლება გენიოსიც კი არის დარჩენილი უსახსრობის გამო უნივერსიტეტის კედლებს მიღმა. აუცილებლად იქნება ესეთი ახალგაზრდები ჩვენი ერთ-ერთი პრიორიტეტი. ჩვენი პრიორიტეტია ჯანდაცვა, ჩვენი პრიორიტეტი არის სპორტული მოედნები, ჯანსაღითაობა. დღეს ახალგაზრდები შედან კომპიუტერთან და გაოგნებული იყო ამას წინათ მეგობარია ჩემი ექიმი, პედიატრი, სკოლიოზი აქვს ბავშვების ალბათ 80%. და რატომ? იმიტომ რომ მას არ აქვს ვარჯიშის საშუალება, ზის კომპიუტერთან რაღაც ერთ მოხერხებულ პოზაში და ყველას აქვს ხერხემლის გამოდება. ბავშვებმა არ იციან ცურვა, ანუ ჯანსაღითაობა რო წამოვიდეს ამისათვის. ავჭალა და აი ეს ტერიტორია სადაც ჩემი საარჩევნო ოქია. მე დღეს ერთ-ერთ ინტერვიუში განაცხადე კიდეც რომ სამწუხაროდ თბილისში დღემდე ძალიან მოდაში არის ეს ეგრეთ წოდებული პრესტიჟული და გარეუბნების თემა. აი საცხოვრობ ვაკეში საბურთალოზე, ნუ უკვე ისიქით უკვე რა. თუმცა ხელოსნების ქალაქია როგორც. არ ხელოსნების ქალაქია და იყო უამრავი ფაბრიკა და ქარხანა, სადაც დასაქმებული იყო ეს ხალხი და სწორედ იმიტომ ცხოვრობდა იქ. იმ ტერიტორიაზე რომ მუშაობდა შამპანურის ქარხანა, მუშაობდა კონიაკის ქარხანა, მუშაობდა ჩაის ქარხანა, მუშაობდა ცენტროლიტი და აი იყო დასაქმებული 1000-ობით ადამიანი და იქაც ცხოვრობდნენ ეს დასახლება ამიტომ გაკეთდა. და იყვნენ ბედნიერები, ყველას ჰქონდა სამუშაო და ასე შემდეგ. ეს ქარხნები ეხლა მაგათად სარაევოში, კონიაკის ქარხნის ტერიტორიაზე ღვინის ქარხანა მუშაობს. არის პოტენციალი, არის მუშაობის საშუალება, შეიძლება აქ გამოყენება ამ პოტენციალის და ეს ადამიანები მიჩვეული არიან, რომ ადგილზე ჰქონდათ სამუშაო, ბრუნდებოდნენ მარტივად სახლში. ეს ყველაფერი გაიყინა, მოკვდა 90-იანი წლების შემდეგ და უბანი ჩაკვდა, ასე ვთქვათ, თორე ცოცხალი და ძალიან ისეთი უბანი იყო. აქედან გამომდინარე, ეს ადამიანები კი ბატონო მუშათა კლასი იყო უმეტესი წელი აქ, მაგრამ ეს მუშათა კლასი ჯერ ერთი აღარ არსებობდა, აღარავინ არ მუშაობდა და შემდეგ ეს მემკვიდრეობით ხო არ გადაეცემა რახან мама იყო მუშა და დედა იყო მუშა, შვილიც აუცილებლად მუშა უნდა გამოსულიყო. დედაჩემი და მამაჩემიც მუშები იყვნენ ჩვეულებრივად და მუშაობდნენ ფაბრიკაში, მაგრამ
აგერ ბატონო წარმოვადგენ თქვენს წინაშე ადამიანს, რომელმაც ისწავლა რომ რაღაცი წინ წახვალ ადამიანს. ჩემნარი და ჩემზე უკეთესი ბევრი ცხოვრობს ამობანში, განათლებული, მაგრამ არავით არის საშუალება მოხდინოთ ამეთი განათლების რეალიზაციის საშუალება. არ არსებობს. დაუცილებლად უნდა იყოს უბანი ისეთი ინფრასტრუქტურული პროექტებით განები ვრებული, რომ ყველაფერი თავმოყრილი არ იყოს მხოლოდ ცენტრში და მხოლოდ ერთ ადგილას და უნდა ვიცოდეთ, რომ ბავშთა გასართობი ცენტრი იქნება, სადღესასწაულო ცენტრი იქნება, 24 საათიანი მარკეტი იქნება თუ 24 საათიანი ჯანდაცვის ობიექტი მომსახურე იქნება, ავჭალასაც და აი ამ უბანსაც, სადაც რომელზედაც მე მაქვს ლაპარაკი, ექნება ამის შესაძლებლობა და ღამე რო დაღამდება მარტო ლამპიონები და ოთახებიდან გამობჟუტებული პატარა შუქები არ გვამცნობს, რომ აქ ხალხი ცხოვრობს. იქ უნდა ბდღვიალებდეს ყველაფერი, ხალხი ცხოვრობს. და ეს მე ჩემი ერთ-ერთი მიზანი არის, რომ დამთავრდეს ერთხელ და სამუდამოდ თბილისში და მთელ საქართველოში ცენტრისა და პერიფერიის ცნება. ჩვენ ევროპისაკენ, ჩვენი პარტიული ანუ მიმართულება გახლავთ ის, რომ ჩვენ უნდა გავხდეთ ევროპული ოჯახის სრულუფლებიანი წევრი. ჩვენ ვართ ევროპული ოჯახიდან რაღაცა პერიოდში, რაღაცა გარემოებების გამო დროებით შეჩერებულები ვიყავით ჩვენ ყოველთვის ევროპის ცენტრი. ჩვენ უნდა დაუბრუნდეთ ჩვენს ბუნებრივ წიაღს და იმ ევროპაში თქვენ მოგეხსენებათ და გაქვთ ეს ინფორმაცია და თქვენც მოგზაურობთ ალბათ ბევრს. ვერსად ვერ შეამჩნევთ, რომ ეს არის თქვა დედაქალაქის ცენტრი და ეს არის რაღაცა პერიფერია. იქ ყველგან ერთნაირად მიდის ეს პროცესები, გართობა იქნება, ეს პორტი იქნება თუ სხვა რა. აქედან მარტო ქუთაისის პარლამენტის ქუთაისში გადასროლით არ ხდება ეს ცენტრისა და პერიფერიის ცნების მოშლა დედაქალაქში. არც ერთმა თქვათ რომელიმე ცენტრალურმა უბნელმა აზერბაიჯანიდან არ უნდა გადახედოს რომელიმეს და მე ამას ვერ გადავიტან, როგორც მაჟორიტარი დეპუტატობის დღეს კანდიდატი და ხალიმედია დეპუტატი, რომ ჩემს ავჭალელებს, ჩემს კონიაკელებს, ჩემს წყალსადენელებს, ჩემს გდანელებს და ჩემს აი უბანს ზაჰესის რაღაც ნაწილს, აი ჩემ მე ბუნებით როგორი ადამიანი. მე ბძოლი? არა, მე ბძოლი ხო ვარ, მაგრამ ჩემი რაც არის, ძაღლი იქნება, კატა იქნება. მესაკუთრე. მოვლილი უნდა იყოს. არ შემიძლია. მე მაგალითად ბატონო ქოჩა არ აი როგ ხარიან ადამიანები, არც მძულს, მაგრამ არც მიყვარს ცხოველი სახლში. და ვერასოდეს ვერ წარმოვიდგენდი, რომ მე სახლში წავუყანდი კატას. და შარშან პატარა კნუტი, რომელიც იყო განწერული იმისათვის, რომ გადაეჭყლი და გზაზე ვიღაცას პროკურატურის ეზოდან, რომელიც ეთბუნებოდა რაღაცა ახალგაჩერებულ მანქანას, რადგან თბილი იყო ეს მანქანა და ეს მანქანა რაწუთში დაიძრობა და ეს კნუტი იყო გაჭკლეტილი. ავიყვანე ხელში და ჩემ შვილს ურეკავ და ვეუბნები, რომ იცი როგორი რაღაცა მაგ შენთვის არ მინდოდა რომ მიმხვდარიყო, სიურპრიზი მეთქი და იმდანად წარმოუდგენელი რაღაცაა მეთქი და ბავშვმა პირდაპირ მითხრა, რომ კატა მოყავსო. ანუ ჩემგან იყო სრულიად წარმოუდგენელი კატა მომეყვანა სახლში. მაგრამ მოვიყვანე, ვეღარ გდავსვი. იმდენად უმწეო იყო, რომ ვეღარ დავსვი ძერს და დღეს ჩემი თემიდა. დიახ, არის სრულიად ნაპატიები, მოვლილი და ბედნიერი, იმიტომ რომ ის არის ჩემი. ესეთი ხასიათმა მესაკუთრეობა დაარქვით. რაც კი მე თუ ხელს მოვკიდებ და ვიტყვი, რომ ეს არის ჩემი, ის უნდა იყოს მოვლილი, ის უნდა იყოს დაცული. ასეთი ვარ ყველაფრის მიმართ და ბუნებრივი ასეთი ვარ მეგობრების მიმართ, ახლობლების მიმართ და იმ ჩემი ამორჩევლების მიმართაც. ასეთი სულ ვიყავი, მათთვის მე უცხო არ ვარ. მათიახში გავიზარდე, დავამთავრე მე-16 საშუალო სკოლა. ჩემი მეგობრები, ჩემი კლასელები, მათი შვილები და მათი მშობლები ცხოვრობენ ამობანში და ვერც ერთი ვერ მოვა და ვერ მეტყვის, რომ მე ოდესმე სადმე ჭირში და ალხინში განზე გამდგარ ვარ. ასეთი ვიყავი, ასეთად დავრჩები. ყოველ შემთხვევაში არ ვიქნები ნამდვილად ისეთი მოუხელთებელი დეპუტატი, რომელსაც მე საგინებლად ვეღარ პოულობენ თავისი ამომრჩევლები. მე ყოველდღიური კონტაქტი მაქვს და მექნება ამ უბანთან, იმიტომ რომ ამ უბანში ცხოვრობს ჩემი და, ჩემი ოჯახის წევრები, მე გავიზარდე და ამაზე უარს ვერასოდეს ვერ ვიტყვი, რომ შევირბინო უბანში და შევძახო როგორ ხარ. აი ესე შეუძლიათ დამხვდნენ და მითხრან შენ რომ დაჯექი და დახვიდი, ამას გავაკეთებ, ამას გავაკეთებ, აბას ადარო. მე ვაპირებ მქონდეს მუდმივი კონტაქტი, არ ვიცი ცხელი ხაზი იქნება ეს თუ აი რა ფორმით, ამას მუდმივი კონტაქტი. არა ეხლა მარტო საარჩევნო პერიოდში, მერეც თუ კი ვიქნები დეპუტატი და თუ კი არ ვიქნები, მუდმივი კონტაქტი ამ ამორჩეულთან
ზოგადად საქართველოში მოსახლეობასთან ისედაც მაქონდა კონტაქტი, მაგრამ ეხლა განსაკუთრებით რაღაცა რომ ითხრეს, რომ აი ეს უბანი შენი იქნებაო, მე ეს ჩავიბარე. და მე თუ ეს ჩავიბარე, ეს იმას ნიშნავს, რომ მე უკვე გამიჩნდა ამბიცია კი არა, ძალიან დიდი სურვილი, რომ ის რაც მე მომწეს და ჩამაბარეს, ის უნდა იყოს დაცული და მოვლილი. ძალიან დიდი მადლობა ელზა მობრძანებისათვის, წარმატებებს გისურვებთ. მაყურებელს კი შევახსენებ, რომ დღევანდელი პოლიტიკური სამკუთხედის სტუმარი იყო მემარცხენე ალიანსის მაჟორიტარობის კანდიდატი ელზა ჯმუხაძე. მე საუკეთესო სურვილებით გემშვიდობებით, კარგად ბრძანდებოდეთ.